სისტემა დაწნეხილია. აი რა გამოდენილია აკორდებით. სისტემა შეუშ 4-5 არის ატმოსფერო. თამამად ყველა კონტურზე ყველა არის გამოდენილი აკორდებით. დასხმამდე, ყველაფერი დასხმამდე, რადიატორები შემოგიდება, მალე არ გამდე, მალე არ გამდე. ეს არის ჩვენი მოთხოვნილება, კედლები უნდა იყოს გალესილი. გალესილი მეუბნება რადიატორები უნდა დამოთავაზდეს. ერთადერთი გვაძლევთ აი იმ პატარა მონაკვეთების მიმართულებას, კორექტირებას. მეტი არაფერი, მაგრამ მოგვიცით რომ რადიატორი ჩამოკიდებული არა, დამოთავაზებულია. რაც აუცილებელია. მოთხოვნილებით ევრის მეტალების დამოკიდება. რადიატორების სისტემა დასახელია სატესტო რეჟიმში. არის ფერა შეშობული სისტემაში. 4-5 საერთოდ ნახო 4-5 5 ატმოსფერო. ყველგან სიმშრალე გვაქვს. იდეალურად სიცოცხლე კარგია პრინციპში დასხმამდე. ყველაფერს დაინახოს ადამიანი, რაღაც ხარვიზი თუ გვაქვს. აი აუცილებლად ესეგრეთ წოდებული პრესგადამაში. ხოლოდ პრესგადამა არ მოხდებოდეს ესეგრეთ წოდებული სიაშკაში მოქცევა. უნდა იყოს თერმული. თერმულის კოში დამუშავება, რომ მოხდეს დიფუზია. დიფუზია არის კარათასში სივრცის ატმოსფერული წნევის შეღწევა შემოთა სივრცეში. ამიტომაც ხარო ჩვენ პრინციპში აი გათვალების მაგისტრალებში შეიძლება დაშვებული არის, რეკომენდებული არის ეგეთ წოდებული მინაბოჭკოვანებელები, მაგრამ შეფუთული აუცილებლად იმ კაუჩუკის უსათი შესაფუთი. ეს იმას ნიშნავს, რომ იატა ქვეშ მას არ ექნება საშუალება დიფუზიის. დიფუზია არის, მეგონა რომ გაითვალისწინეთ. დიფუზია ნიშნავს გარეთ ატმოსფერული წნევის, თქვენ წარმოიდგინეთ არ არის ეს ზღაპარი. შესვლა, აი შესვლა ბოჭკოში. მეტალოპლასტიკაში ამას ამის საშუალება არ ექნება, იმიტომ რომ არის შრე ეგრეთ წოდებული ფოლგა ალუმინის და მინაბოჭკოვანში შედის. ჰედის, ამიტომ გარეთ მისი ხმარება გამორიცხულია, იმიტომ ეს გათბობის სისტემაში ხოლმე იატა ქვეშ. იხილავთ ამასაც აუცილებლად ცოტა მოგვიანებით საქვაბეზე. იქაც აღიხსნით რა ხდება, როგორ ხდება, რა არის წესები, რა არის ნორმები. მოაკვირდებით, არსად არაფერი, წვეთიც არა გვაქვს. 4-5 5 ატმოსფერო. შეშვებული სისტემაში ჰაერები გამოშვებული. ჩვენია ტესტირებას ჩაატარებული დღეს საღამოს დაテストთ ეს მეორე სართული გავუშვით. პირველი სართული დაテストს მოხდება. ესეც ჩადოთ პირველ სართულზე. აქედან ასე მოკვირდებით. აი მაგისტრალები. ოკეი. აქედან მეორე რადიატორი. ხო? მეორე რადიატორი კიბის ჯვრი მუშაობს აი რაიონი და იგვიხნე მოშკაფ შემოსასვლელში. რადიატორი შემოსასვლელში ეგრევე. შვენიერე. ერთი კუთხეში ეს და იქ იქნება ვიტრაჟი, როგორ მოგცეთ? როგორ ვალიან და ძახინა. კი. აკაც დისკუსია მქონდა დღეს, არ იმუშავებს. თუ არ იმუშავებს, მაგასაც დავინახავთ. და გორი იმუშავებს, ის უნდა ვიცოდეთ. შევდივართ აქ. კონტროლი განაწილებაა, აქედან არის. აი ზუსტად აქედან წყლის, აკაც მოლეტული სისტემა და გათბობის. გამოსვლა კიბის უჯრედიდან. ერთი სულიძერტელი აქ, ვანატვალეტი აქ. გამოდივართ. კუხნა, მაგისტრალები, ერთი რადიატორი, ორი რადიატორი, მაგისტრალები და აი მოკვირდებით, წნევა 4-5 გაჩერებული მაქვს. აქ ეგრეთ წოდებული სულიძერტელები, ანუ სტანდარტულად ჭუჭრის სარეცხი, შემდეგ ჩულობრივი სარეცხი, ანუ ჭუჭრის სარეცხი, სარეცხი მანქანა სისტემაში. გამოსული მშვენივრად ყველაფერი ნორმების დაცვით. ეს მილი აუცილებლად შეიძლება მოხმოვანობა არ მიიღოთ. აი ზემოდან ეს სულიძერტელი და მეორე სულიძერტელი აგრეთელია აი კამარებზე. ჩამოდის მაგისტრალები, ყველა შეფუთული, დამუშავებული, თერმოსკოჩით, ეს არის ზღაპრები. უმეტესობას უგონიათ. მაგისტრალები შეგდეს აი საფობეში. საფობე იქნება შემდეგ. იქ მეორე რადიატორი. აქაც ვიტრაჟი გვექნება, კუხანში დაშვებულია, მიღებულია ეს ნორმა. ეს საკვები იქნება იქით. ამასაც სამომავლოდ იხილავთ. კი, როგორ მოხსენთ?
როგორც დღეს ჩეკპოტი 52 სექცია. 52 სექცია შვენივრად აი ეს ამ ვიტრაჟი ძველ კედელზე მეტუმეთეს ინვერტუბანში აი ასეთ ხედებზე რა თქმა უნდა დანარჩები გვიშმა მეტუმეთეს კუთხის კედელია კუთხე და ქვემოდან სოკოლია ქვემოთ კიდე ბადვალი აქვს ამიტომაც დაგჭირდა საუკეთესო მოგონებაა ცოტა აროზები კი გვაქვს თვითონ ქარხნული ასე თქვა მაგრამ ნახოთ აი ერთი რადიატორი აქ დამხმარე და აი ეგრეთ წოდებული ლიანდაგი შვენიერი ლიანდაგი შვენიერი მოგონება ერთ ცალ სექციის დელტატე 50-ზე მომუშავე სისტემაზე ამასობაში დელტატე არის 40 მომუშავე სისტემაზე არის 102 მიგნი ფაქტორი 103 ვატი ვიანია მაგრამ მაინც არ გაუბიوارდ აუცილებელია და იმიტომ სისტემას დავწნახეთ პირველი სართული ძალიანად და გვაქვს სისტემაში ასე ვთქვათ ბოდიში ტერმინოლოგიის წინ გამართული 4-ნახევარი მეორე რადიატორიც დაწნახელია ძალიანად ანუ პირველი სართული კოლექტორული სისტემა გვაქვს ერთჯერ კიდე არ დაგვავიწყდეს განაწილება ხდება აი პირველი სართულიდან პირველი სართულიდან კიბის უჯრედიდან და შემოვიდა ამასაც იხილავთ მე სამომავლოდ აი აქ გვექნება ჯერ არეულობა შემოსულია უკვე მაგისტრალის მილები აქ და გვექნება აი ზუსტად იქ აი სანამ მივანათე აი ზუსტად იქ არის უკვე ამოსული ანუ აქ იქნება საქვაბე აქედან გამოსული პირველი სართული ცალკე ცხელეთის მოხმარება ჰელიო სისტემა მეორე სართული ცალკე განაწილება კოლექტორული მოსა მაგისტრალები კოლექტორზე პირველი სართული რადიატორების რაოდენობა ესე იგი სუშეტა 1 2 კიბის უჯრედი 3 4 5 6 7 საძინებელი ზალაში 8 და ეგრეთ წოდებული ჩემი საყვარელი ლიანდაგი 9 რადიატორი შენი სისტემა დაწნეხილია გადივარ სატესტო რეჟიმში გადივარ სატესტო რეჟიმში და ლევან როგორ მოწონს ლიანდაგი ლევან ლიანდაგი მაგარია და ეს ის ბოლო რადიატორი მისე მიღებულია ესე იგი ხო ლევან გათობას პრინციპში შეგვიძლია ჩავთოთ უკვე რა აცივდა უკვე მოჩენილია უკვე მივიღეთ ის სახე რაც სიამოვნებას ყოველთვის მიღვის ასულია უკვე აი ეს წოდებული უკვე მზის კოლექტორზე იგვექნება უკვე ამიტები ცოტა შეგვიშალა ხელი მზის კოლექტორი როგორც გახსოვთ მართვიდი პროცესი გაყვება პარალელურად აი ასეთი სახით გვაქვს ჩვენ ეს კულტურა მიღებული არის საქრა მოხდება მაგრამ დახაზული გვაქვს სადაც მიდის მილები ესე ჩვენი ახალი მოგონება რატომაც არა აი ესე გაყვება ყვითელი ფერით მონიშნულია ცივი ხელი მემართულება გვახსოვს იქ ჩვენი ერე ნახევარფშრალი დიაშკა მოჩენილი არის პროცესი ჩადიოთ მეორე სართულზე მეორე სართულზე იგივე ნარაბოს მონიშნული ეგეთუდებული სახეზან საღებავით ბალონით შვენიერი ამოდივარ საბოლოო სახე როცა ეძლევა იმასაც აკეთებ ეს ხვის ყოველთვის სიამოვნებას აი ნათქვით ხედავთ ნახედავთ ხო კულტურული ჩამოკიდება ბევრს უგონია რომ დასხის პროცესში ეს ეგრეთ წოდებული საუკეთესო რადიატორები არ შეფუთული არაფერის არ მოგვა შვენიერად მაგრამ უკვე ხედავ დონეს რა ხდება ახაზული მილების მიმართულება რაც არის შვენიერი რაც არის მიღებული კოლექტორზე სიგივენაერად ამოსვლებში ეს ბეჟო აინტერესებთ აი ეს უნდა იყოს ყოველთვის დასხმის შემდეგ ამოსვლაში არასოდეს არ უნდა იყოს ტიტული მილი არსად არ აქვს ზღაპრები არ არის ეს გაფართოების კოეფიციენტი არის ჯერ კიდევ აქტუალური და მოდაში იგივენაერად შეიძლება მოწონს ხედავთ მილების მიმართულებასაც დეფორმენტა მეგობრებო აუცილებელია გაფართოების კოეფიციენტი სიაშკის შემთხვევაში მოდაშია
შეჯობებით პერიმეში ყველგან. პერიმეში ყველგან. ყველგან. რეგიონალურად ახას. ერთადერთი არის მიყვანდელი იმ ზონამდე, ეს ის პრესმში მიღებული არის და ასეც უნდა იყოს ის, ვინც გააკეთებს სველწერტილზე კაფელ მეტლახს, იმ უნდა იზრუნოს კედლის გალესვაზეც, დასხმაზეც და წერტილებზე, წერტილებზე მორში გამოყვანას. ამიტომ ყოველდღე ჩვენ ასე, ეს არის პრესი, არის სპეციალური ყალიბები, კეთილი უნდა ინებოს და პატიოსანი, ცოტა უნდა გაწვალდეს, განზრიოს ტვინი, დაამონტაჟოს, დააფიქსიროს, გამოიყვანოს სულთანში. ახაც გამზადებული გაქვს ყველაფერი. ეხლა სამომავლოდ მიღებული. მიღების მიმართულებაც გვაქვს. აი ამოყვანილი ნაჩვენები მიმართულება. ჩვენია ჩამოგდებული, ჩამოგდებული რადიატორები. იგივე ახაც. იგივე ახაც. ჩვენი მომწონს. მომწონს. იშვიათობაა ის, როგორც მომწონს, თორემ არა მომწონს. მომწონს. ტემპერატურა აუცილებელია. რეგიონალურად აქეთ ზონაში, აქაც დაისხმება ჯერ, აქაც მიმართულება მინერალების, მინერალების მიმართულება, აღაფერი ტემპერატურა, არა ის საბრატოდ ის არის აუცილებელი, პერიმეში სულ გაფართოების კოეფიციენტი არ მოვიწყდება. ეს ფილოსოფიზე მიმდინარეობს პროცესი. Ну, сейчас мы будем процесс. Ну, я сейчас это сахит. ეს ეგრეთ წოდებული ჩვენი საქმა ბე, ჩამოდის მაგისტრალები, აგი რა კიდე სიაშკა გექნება. ჩამოსული. აგი რა ისე მაგისტრალები, ნეტელებს ჩაყენებული. ეს რეციკულაციის კულტური. კანალიზაცია, მოსახურები, საქიქნება ბოილერი, ქვაბი და სისტემა აწყობილი აქვს. ასე შეხედავ სამომავლოდ. აი ეს ფოტო რომ არის. ამასაც შეხედავ სამომავლო სახით. დასრულებულია საქვაპის კვანძები, როგორც იქნა გამოვედით იმ ეტაპზე, რასაც ქვია უკვე გაშვების ეტაპი. სისტემა ჩამოყალიბდა უკვე, რდა საამისოთ. ახსოთ ეს ობიექტი, მაგისტრალების შემოსვლა და მთავარი კვანძი, რაც არის, რაზეც არის დამოკიდებული. სახლის და ფართის პრინციპში ის კომფორტი არის გათბობის სისტემა. გათბობის და წყალმომარაგების ავტომატიზირების და კვანძების ისე გათვალისწინებით, როგორც არის სტანდარტების დაცვით და რეგლამენტის გათვალისწინებით. გათბობაში ხედავთ პრინციპში გვაქვს ეგრეთ წოდებული 40 კილოვატიანი სიმის ქვაბი, ბოილერი 200 ლიტრიანი, აუცილებელი ეს მართვადი პროცესები, ერთადერთი დაბშალა ბლოკი, ანუ ჰელიოს სისტემა გვაქვს, მზის კოლექტორები. ერთი კვანძი, ეს ჩამოვალეს სახურავზე გვაქვს და მართვადი პროცესი, რაც შეეხება კონტურს, ცხელიწყლის მოხმარებისას, ცხელიწყლის მომზადებისა, თერმოსტატი მითითება, ანუ კონტურის, გათბობის კონტურის, ცხელიწყლის მომზადების გათბობის კონტურის. ეს არის პირველადი მეორადი წრე. მეჯერ მეკითხებოდნენ რა წარმოადგენს, აი ზუსტად ეს არის, ბაბიდან გამომავალი პირველადი მეორადი წრე. აი გამოვედით. გამოვედით აქედან, წავიდა ასე, წრე, იკრება ეგრეთ წოდებული პირველადი მეორადი წრე, ფილტრი აუცილებელია, შემსვლელი კვანძი და მითითებული ეს არსებული ქვაბების შეგეთრომოთ კიდე ჩვენ ეს არა მექანიკური, ჩვენებური მექანიკური გლეხური მაინც აუცილებელი არის. დაწახელი არის სისტემა, აკვირდებით უკვე, რაც ტესტირებას რაც ნიშნავს იმას, რომ ამ დღეებში უკვე გაზის კვანძის შემოყვანას განხორციელდება და ჩაირთობა გაზი, აუშვებს სისტემას. რაც შეეხება სისტემას, პირველადი მეორადი წრე უკვე ავსახე, პირველი ყველაზე ცხელი მოხმარების არის ცხელი წყლის მომზადების კონტური, თავისაც რეკულაციონის ნასოსი და სალენოიდური ვენტილით, მითითების შემთხვევაში, ანუ მიუთითებთ ტემპერატურას, რაც არის აუცილებელი, მართვადი პროცესი ყოველთვის აუცილებელი არის, მიუთითებთ ტემპერატურა, გაგვითი შანასოსი დააკეტა სალენოიდური ვენტილი და არა ხლაპკომანო, ეგრევე არ უნდა დააკეტოს, რომ მიიღოთ ეგრეთ წოდებული გიდროდარტმა. ეს რაც შეეხება საფართოებელი აუზს, ეს არის ხელისწყლის მოხმარებაში აუცილებელი მოხმარების კვანძით, დამცველი კვანძით, რაც არის აუცილებელი, ვენტილი აუცილებლად ამოვარზა. ანუ კეტავთ ვენტილს, მოსახურების პროცესში ხსნით, შლანგით, დამცალეთ, უემსახურეთ, ჩამოკიდეთ. იგივენა რაც სისტემოვე, ანუ 35 ლიტრიანი ის გვაქვს, პლუს 9 ლიტრიანი
თვითონ ქვაში არის, რაც არის საკმარისი არსებული სისტემისთვის. პირველი წრე, პირველი მეორე წრე არის, იმიტომ არის ეს ჩემთვის საყვარელი სისტემა, რომ გიდრავლიკურ განაწილებას გვაძლევს ყველგვარი გიდროისრის, ერეწოდებული მოყვარული გიდრო გამონაწილებელი ისრის, სადაც თხრიან იქ სადაც არ არის საჭირო, აი ზუსტად ის პირველადი მეორადი წრე, პირველი კონტური, ეგრეთ წოდებული პადაჩალა, წამოვიდა და აუცილებელი კვანზე, ეგრეთ წოდებული სამსვლიანი გამანაწილებელი. სამსვლიანი გამანაწილებელი, ეგრეთ წოდებული კლაპანი, რომელსაც დავარეგულირებთ ტემპერატურას. გვაქვს თერმომეტრები მითითებული ეგრეთ წოდებულ პადაჩალზე, ჩავსვლელ კონტურზე აუცილებელი არის ავტომატური ხარის გამოშვები და ეგრეთ წოდებულ მომავალზე, ეს არის მომავალი ეგრეთ წოდებულ პადაჩალზე, პადაჩალზე, აბრატკაზე. მართვადი პროცესი, დავინახე თაღიქო სისტემა 60 გრადუსი და იქეთა კონტური. ესე იგი ყოფნა ჩვენ პირველ კონტურში. სისტემა არის საწყობილი ეგრეთ წოდებული დელტა. დელტა T გვექნება 50 გრადუსი, ამიტომ მითითება იქნება იქ ტემპერატურის დელტა T 50. რაც ნიშნავს იმას, რომ არსებული სისტემა დეფიციტის გარეშე იქნება საკმარისი. იმისთვის, რომ მივიღოთ ის კომფორტული ტემპერატურა, რაც ამ შეიძლება და არსებულ ფარს. აი ეგრეთ წოდებული თერმოსტატიკული ეგრეთ წოდებული კლაპანის კოლბა, ეს არის სითხიერი კოლბა, რომელიც ხსნის ტემპერატურას აუცილებელი არის ალუმინირებული ფოლგით, მოხსნათ მინსორით მითითება მიიღოს კლაპანმა და იკეთოს. ეს არის პირველადი მეორადი წრე, პირველი კონტური ამ სართულის, პირველი სართულის, მეორე სართულის. იგივენაირად, განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს პირველად მეორად წრეს, რომ იყოფა ტემპერატურა და ტემპერატურის ცვალებადობა კონტურებში არის 10 გრადუსი. ამისთვის არის ეს საუკეთესო მეტშემეგეთების სისტემებში. ანუ პირველ კონტურში პადაჩა აბრატკა, თუ მივიღებ 60 შემსვლელი და 50, ცვალებადობა იქნება ზუსტად ქვემოთ მომავალზე 10 გრადუსი, მინუს 10 გრადუსი, მაგრამ გიდრავლიკურად განაწილება ხდება იმის საფუძველზე, რომ აქ საციკულაციო ნასოსი პირველად წრეს, თავის საციკულაციო ნასოსი აქვს ზღვამისთვის. მეორადი წრე, ეგრეთ წოდებული მეორე სართულის, აუცილებლად იგივენაირად ტემპერატურის განაწილება ხდება ეხედა მითითება, ნავით ვარეგულირებ ტემპერატურას ისე როგორც ხშირდება, ამასობაში ისე როგორც ხშირდება არა, დელტა T არის გათვალისწინებული 50-ზე, ამიტომ დავაყენებ 50-ზე. სიცივეების, განსაკუთრებული სიცივეების შემთხვევაში შეგვიძლია 55-60 გრადუსი, ტემპერატურის რეგულირება ხდება აგერ აქ პროცესი, ეგრეთ წოდებული პალაჩაზე, აბრატკაზე. ჩამოვარს იგივენაირად ავტომატიური ხარის გამოშვები, რაც ყოველ ზღია უნდა იყოს და არა ისე, გავაღებ დავკეთოთ. ანუ მე მუშაობს ავტომატურად, ამიტომაც ჩვენ ამას ავტომატიური ხარის გამოშვები. კვანზებში სუყურგან არის მეტელები ჩალაგებული, რეციკულაციის ნასოსი ვილო 17-იანი, ეგრეთ წოდებული პრინციპში 2.5 წნევი 17 ვატიანი, ეს არის ასაული. ამიტომაც არის ეს მოსაფერებელი, აუცილებელი, ეს არის დამაერთებელი. იქნება აქ მოწყობილი ეგრეთ წოდებული ბლოკი მართვადი. აუცილებელი წინ ფილტრი, მოსახურების მეტელი 1, მოსახურების მეტელი 2. ბოილერში შემავალი აუცილებლად ესეც დავკეთეთ. მოხსენით, მოსახურეთ ფილტრი გავწმინდეთ, დავაყენეთ უკან. იქნება ეგრეთ წოდებული შუალედური ამერიკანკების გარეშე. აი აგერა, ამით ხდება მოსახურება. წყლის მოხმარებაში თავარი კვანძი დამაკავშირებელი ეგრეთ წოდებული 200 მიკრონიანი ფილტრი აუცილებელია, უკუსაქველი, რაც აუცილებელია, რა მოხდეს ნაკადების გადახმართვა. ცხელი არ წამოვიდეს სივ სისტემაში, ქალაქი არ მოამარაგოთ ცხელის წყლით და უნიტაში არ წამოვიდეს ცხელი წყალი. ესეც აუცილებელი. შემავალ კვანში, ბოილერში შემავალი, დამცველი ეს ბოილერის მოსახურებაში, რაც არის აუცილებელი, ეგრეთ წოდებული ბისტრასიომი, მაპატიეთ რუსულში, ეგრეთ წოდებული უსებ ფიქსირებადი დავარქოთ. შემრევში გადავიდა მიწოდებაზე, ეგრეთ წოდებული მიქსი ცხელის წყლის მოხმარებაში, რა სტანდარტებს უნდა ექვემდებარებოდეს. და უნდა იყოს შერვა, უნდა ხდებოდეს ამ ვახედან, ცხელისწყლის მიწოდება ტემპერატურის რეჟიმში მითითებული, რაც იქნება თერმოსტატიდან გამოვიდა, ცივი მიეწოდა, მოხდა შერევა 45 გრადუსი, რაც არის რეგლამენტში გათვალისწინებული სტანდარტში, წავიდა სისტემაში უკვე ის გაზაებული წყალი, რაც არის საჯარო სისტემისთვის. უკუსაქველი არ მოხდეს გადახმართვა ნაკადების ზემოდან ჩამოვალი ჰელიოსისტემიდან მზის კოლექტორიდან, რაც არის აუცილებელი და მოსახურების პროცესში დაცვის პროცესი, განცალკევებული ბოილერის, განცალკევებული ზემოთ იმასაც იხილავთ მზის კოლექტორზე. ეგრეთ წოდებული პირველად წრეზე აუცილებელი არის ფილტრი ერთსალი, სისტემაში არის ერთსალი ფილტრი, აღგვირდებით. არსად არ არის ზედმეტი ფილტრი, არც უნდა იყოს სისტემაში ზედმეტი ფილტრი, არის საკმარისი ერთი. არ უნდა შედიოდეს ჭუჭკი ქვაბში. არის ეს ასეთი მოთხოვნილება. ნასოსი აიტანს, ნასოსი აიტანს, მაგრამ სისტემაში მიმოვალი ქვაბში დარჩენილი ეგრეთ წოდებული ჭუჭკი დიდ ტემპერატურაში აღარ ჩამოვა ქვემოთ, დარჩება იქ. ამიტომ ეს უნდა გამოიდინოს მანამდე.
ura გამიტრადეს. Რა დაგჭა? დაგჭა რამე? მეგონი არაფერი. ერთი დაგჭა ისო გაზი იქნება ჩართული ამ დღეში, ჩაირთობა სისტემა, ჩაფარდება დამკვეთს. აი, მაჩვენებს დავითი, მართალია, არ ხუმრობთ, არ ბლატავთ. ალებში პროფესორებისთვის ეს არის განსხვავებული, განსხვავებული, ეგრეთ წოდებული დეტექტორი, CO2 დუპლი. ამას უძახით ჩვენ დუპლეს. CO გაზი. მოხდა განჟლო ავტომატურად ამ მილზე, გარეთ აღენია ცენტრალური. ამ სურათსაც იხილავ, დაიკეტება ავტომატურ მიწოდებაში. ეგრეთ წოდებული დამკვეთი იქნება დაზღვეული. რამე შეკითხები თუ დაგებადებათ პროფესორებს, ლექციებისთვის მოვეთ ზათ ვარ. იხილეთ კიდე ერთჯერ, მეგონე, რა ვიცი. მოგვიცით შენიშნები, გავითვალისწინებთ, გვასწავლეთ, ვისწავლით, თვითონ თუ ისწავლით, მადლობელი ვიქნებით. გავითვალისწინეთ, რომ არსებული საკვები უნდა იყოს უბრალოდ აი, მე თუ შემეკითხები და ასეთი სახით. მეგონი, ღირდა სამის უწვალება, თქვენს თვით. კი. ღირდა, იმიტომ რომ მიიღებს საკუთარ შედეგს, საბოლოო სახე, ასე ვთქვათ, საბოლოო შედეგის სახეზე. და ერთადერთი ძალიან ხშირად მეკითხებოდნენ, რა მილები შეიძლება აეწყოს სისტემა. ეგრეთ წოდებული წავიდეთ ხო იქით დავით მოიტანეთ ისის ვანახოთ ორშრიანი იქითაა კუხრანში დადებული ეს არის ეგრეთ წოდებული ორშრიანი საერთოდ სამშრიანია მაგრამ საერთოდ ფიზიკურად პრინციპში და ტექნოლოგიურად თქვია ორშრიანია რომ ერთი შრე ფოლგირებული ალუმინის ფოლგა და მეორე შრე რაც შეიძლება გამოიყენოს გათბობის სისტემაში გათბობის სისტემაში საქვაბეში სადაც იქნება გახსნილი მილი ეგრეთ წოდებული ვესბოს მილების არის საუკეთესო, რა ვიცი. დიდი მადლობა ბიჭებს, თერმომარს, თანამშრომლობისთვის, რესპექტი ლაშას, გიორგის, მაგრამ შეფუთული აუცილებლად გაფართოების კოეფიციენტი. გათვალისწინებულია, ფიზიკა არ შეცვლილა, მაგრამ ეს ხდება ქვემო, დიფუზია. სიაშკარში, ეგრეთ წოდებული სიაშკარში და მithumede შეფუთვის შემთხვევაში არ მოხდება. მოხდება დიფუზია, მაგრამ ამ მილს არ ექნება საშუალება დიფუზიის, რადგანაც აი რადგანაც, აი ეგრეთ წოდებული ორშრიანი მილი, შრე, შრე და ალუმინის ფოლგა. არსებული მილებით არის მთელი ფლიანა სისტემა აწყობილი. მეგონი ხედავთ. შედეგსაც მიიღებთ შესაბამის თუგინად. თუ არა და გეკნება მუდმივად პრინციპში, მე ამასობაში იძახია რომ ესენი გამოდის ყობიდან, არ გამოდის ყობიდან, რა ვიცი, ეთქობა ჩვენი ეშინია. არსაკენა გამოწვეთოს, არსაკენა. სისტემა როცა არის გამართული და იქნება სტაბილური წნევა და დამოკიდებული სტატიკურ წნევასთან დაკავშირებით საფართობელაუში არ გავიწყდება სისტემა 1.5 მინუს 0.2 აქ სისტემური წყლის მიწოდებაში 4 იქნება სტატიკური იმ ამომეზე დავაკვირდებით პლუს 0.2 აქ ცხელი წყლის მოხმარებაში ეს ცხელი წყლის საფართობელაუზეა ბოილერის და არა ცივი წყლის ნასოში მაგრამ ნასოსით მომავალშიც პროფესორები ამტკიცებენ რაღაცას აიგითხავენ ენერგია და იმას იქას პლუს 0.2-ია და არა მინუს 0.2-ია. მომავალში ხო რამე ჩართულ პროცესსაც ვანახებთ, ხო? ეგეთი იქნება. ამ დღეებში ჩაირთობა მოვლენ ყასრას გაზეთთან პროფესორები ჩაჩაგვირთავენ ჩვენი მეთოდები და გამართოთ სისტემას და იხილავთ რომ მეორად მეორად წელს იქნება იდეალურად დაბალანსირებული სისტემა. გვაჩვენებთ, გაჩვენებთ ამასაც იხილავთ ტემპერატურ რეჟიმებს. იქნება პადაშარში დაბრუნდა ეგრეთ წოდებული მიწოდება და უკუსლაში იქნება განსხვავება 10 გრადუსი. რაც იქნება საკმარისი სისტემისთვის. მომავალში ხედავთ რომ